ისეთი სოფელი ჩამოანარჩუნეს, რომელ სოფელსაც არანაირი კავშირი არა მაღაზიასთან, არა ტრასასთან, არა ავტობუსთან, არა რაიონთან, არაფერთან რა. აი როგორ შეიძლება ეგეთი სოფლის გამოტოვება მთის ზონის გარეშე? 77 წლის ციალა ქოჩიაშვილი 45 წელია გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ცხოვრობს. სოფელი ჭერემის ზღვის დონიდან 1000 მეტრზე მდებარეობს, მაგრამ მაღალმთიანი სოფლების ჩამონათვალში ვერ მოხვდა და მთის კანონით გათვალისწინებული შეღავათებით ვერ სარგებლობს. მოსახლეობის აღწერის 2002 წლის მონაცემებით სოფელში 34 ოჯახი ცხოვრობდა, ახლა 17 ოჯახია რეგისტრირებული. ადგილზე უფრო ცოტა ცხოვრობს. გზა არა, აი ფიზიკურად ხიდებ ჩართული დავდივარ ორხიდიანი მანქანით. ეს გზა არის? ამოვიდეს გინდა გუბერნატორი ამოვიდეს, გინდა ინფრასტრუქტურიდან ვინ სამინისტროდან ვინც გინდა ამოვიდეს, ერთი ჩვეულებრივი მანქანით როგორ ამოვა. ქვევით რო ეხლა ქვევით რო ჩავედი, შემრცხვა ისეთი თბილეთი ვიყავ. აქედან მივდივარ თოლში და მივდივარ დაბლა ჩავდივარ ველიციხეში და უკვე ბარი არის. სოფელი რაიონული ცენტრიდან 28 კილომეტრით არის დაშორებული. 20 წლიანი უშუქობის შემდეგ ჭერემს ელექტროენერგიის მიწოდება 2014 წლის ბოლოს აღუდგა, მაგრამ მიგრაციის პრობლემა მაინც მწვავედ დგას. სოფელს არც საბავშვო ბაღი აქვს, არც მაღაზია, ექიმის კვირაში ერთხელ ადის. ერთადერთი რაც სოფელში ფუნქციონირებს სკოლაა. 12 წლის ალექსანდრე ჯაჭვაძე ჭერმის სკოლის ერთადერთი მოსწავლეა. მე თბილისში ვსწავლობდი და ჩემმა გადმომიყვანა რომ ეს სკოლა დაკეტილიყო. ერთადერთი ამ მთავრობამ აი რაც გააკეთა, მე მგონი ცხოვრებაში ესეთი სიკეთე არ გაუკეთებიათ, რაც აქდენი გააკეთეს. აი ეხლაც პროდუქცია ვიყავით, ასე პროდუქტი, მაგრამ მაღაზიაში შევდივარ, გონიათ რომ სადმე მაღაზია მაქვს და ოპტავეის ვიღებ. იმდენიმე მაქვს პროდუქტი, რომ რაც შეიძლება დიდხანს გავწვდე. რომ ამ გზაზე მეორედ არ მომიწიოს, თუ მომიარე შეიძლება გადავარდე. სოფელთან დამაკავშირებელი ერთადერთი საავტომობილო გზა მდინარე ჭერმის ხევზე გადის. ჭარბინალექის დროს გზა იკეტება და ადგილობრივებს გადაადგილება ბილიკებით უწევთ, რომელიც დღეზე გადის. სოფელს ხომ ჰქონდეს ერთი ტრანსპორტო, აი შაბათი კვირა ამ ბაზარში წავიყვანოს, ამ მივიდეთ მოვიდეთ, ხო? ვინ არავინ გავკითხავი არა ჩვენი. სოფელ ჭერემში გამგებლის წარმომადგენლის გიორგი ჩიტაშვილის განცხადებით, ჭერემისთვის მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭების საკითხს განიხილავენ, თუმცა როდის მიენიჭება სოფელს ეს სტატუსი არ იცის. ჩვენ მაღაზია ვმუშაობთ, ჭერემიც აუცილებლად როგორც მე მითხრეს და როგორც დღეს გქონდა განხილვა მაღაზია იქნება, იმიტომ რომ კრიტერიუმს აკმაყოფილებს, იმაზე მეტად ვიდრე ზი არის.